მოგესალმებით ბავშვებო, ჩვენ ვაგრძელებთ მე-7 კლასის ისტორიის გაკვეთილებს და დღეს ჩვენი სალაპარაკო თემა იქნება ალექსანდრე მაკედონელი. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისტორიულ პიროვნებაზე, რომელიც ანტიკურ ხანაში იყო ყველაზე გამორჩეული, რადგან სწორედ ალექსანდრეს დროს შეიქმნა მანამდე მსოფლიოში არსებულ იმპერიათა შორის ყველაზე უზარმაზარი იმპერია. ალექსანდრეს გარდაცვალების შემდეგ ეს იმპერია დაიშალა, თუმცა საუკუნეებს გაუძლო იმ კულტურულმა მოვლენამ, რომელსაც ჰქვია ელინიზმი და რომელსაც საფუძველი დაუდო ალექსანდრე მაკედონელმა. ჩვენ თვალი გავადევნოთ ახლა ისტორიულ მოვლენებს, როგორ მოვიდა ალექსანდრე ხელისუფლების სათავეში და თუ როგორ დაიპყრო მან მთელი მსოფლიო. ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში ბალკანეთის ჩრდილოეთით გაძლიერდა მაკედონიის სამეფო. იგი განსაკუთრებით გაძლიერდა ფილიპე მეორის ალექსანდრეს მამის მეფობის ხანაში. ის არგიადების დინასტიიდან იყო და არ შემილი არ აღნიშნო ის რამდენიმე რეფორმა, რომელიც ალექსანდრეს მამამ ფილიპე მეორემ გაატარა. პირველი რეფორმა ეს იყო სამხედრო რეფორმა. მან შექმნა მაკედონური ფალანგა, ეს იყო ქვეითი ჯარი და როგორი იყო მათი სამხედრო წყობა. მაკედონური ფალანგა იყო ქვეითი ჯარი, რომელიც შეიარაღებული იყვნენ შუბებითა და ფარებით. პირველ რიგში ვინც იდგა, ისინი აღჭურვილი იყვნენ ფარებით, მეორე რიგში კიდევ ეკავათ შუბები. რიგი რაც უფრო გრძელდებოდა, მათი შუბების სიგრძეც უფრო მეტი იყო. თუმცა ასეთი მაკედონური ფალანგის დაცვა გვერდებიდან ცოტა რთული იყო და მოგვიანებით მას დაემატება ცხენოსნები, თუმცა ეს ფილიპე მეორის დროს არ მოხდება. მეორე მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც გაატარა ფილიპემ, იყო მან მოჭრა ოქროს მონეტა, რომელსაც ფილიპი კი ეწოდებოდა. ძველი წელთაღრიცხვით მე-4 საუკუნეში ბალკანეთის ნახევარკუნძულზე ყოფმა ბერძნულმა ქალაქ სახელმწიფოებმა დაიწყეს ერთმანეთთან დაპირისპირება და მათ უნდოდა ზღვაზე გაბატონება. ამიტომ მაკედონიის მეფემ გადაწყვიტა ეს ბერძნული ქალაქ სახელმწიფოები როგორმე დაემორჩილებინა. მან შეძლო ზოგი ბრძოლით, ზოგი ქრთამით დაემორჩილებინა ეს სახელმწიფოები, მაგრამ მნიშვნელოვანი ის იყო, რომ ძველი წელთაღრიცხვით 327 წელს ფილიპეს თაოსნობით შეიქმნა კორინთოს კავშირი. ამ კავშირში უნდა შესულიყო ბერძნული ქალაქ სახელმწიფოები, მათ ხელმძღვანელად აირჩიეს ფილიპე და ის უნდა გაძღოლოდა ბრძოლას სპარსელების წინააღმდეგ. თუმცა სრულიად მოულოდნელად ფილიპე მეორე თავისი ქალიშვილის ქორწილში უცნაურ ვითარებაში გარდაიცვალა და მაკედონიის ტახტი დაიკავა მისი 20 წლის ვაჟმა ალექსანდრე. ალექსანდრე დაიბადა იმ ღამეს გადმოცემის თანახმად, როდესაც არტემიდეს ტაძარი გადაწვეს ეფესოში. ჩვენ ჰეროსტრატემ, ჩვენ უკვე ვისაუბრეთ ამ საკითხზე წინა გაკვეთილზე. გადმოცემის თანახმად ასევე ამბობენ, რომ თვითონ არტემიდე მონაწილეობდა ალექსანდრე მაკედონელის დაბადებაშიო, იმდენად დიდი პიროვნება იქნებოდა იგი მომავალში. მე ვერ დაგიდასტურებთ არტემიდე მართლა მონაწილეობდა თუ არა ალექსანდრე მაკედონელის დაბადებაში, მაგრამ მის აღზრდაში ძალიან დიდი წვლილი შეიტანა მისმა დედამ და მის განათლებაში ასევე დიდი წვლილი მიუძღეს ძველ ბერძენ ფილოსოფოს გამოჩენილ პიროვნებას არისტოტელეს, რომელიც მის მოწვევით იყო სამეფო კარზე მოღვაწეობდა. არისტოტელესა და ალექსანდრეს ურთიერთობის შესახებ ცოტა ქვემოთ ვისაუბრებ, მაგრამ ასევე მე მინდა გითხრათ, რომ გარდა საუკეთესო განათლებისა, რომელიც ალექსანდრემ მიიღო, იგი გამოირჩეოდა ბავშვობიდან ძალიან გამჭრიახობით და ძალიან გონება მახვილობით. ერთ-ერთ ასეთი შემთხვევა მინდა მოგიყვეთ, რომ ფილიპე მეორეს საჩუქრად გადასცეს ცხენი, რომელიც მისი ამალიდან ვერ შეკაზმა და ვერ მოახდინა მისი გახედნა და ალექსანდრემ ძალიან პატარა, მიუხედავად იმისა, რომ პატარა იყო, შეამჩნია, რომ ცხენს, რომელიც ცნობილია ისტორიაში, ბუცეფალი ერქვა ალექსანდრეს ცხენს, მისი საკუთარი ჩრდილი აშინებდა, ამიტომ ალექსანდრე მისი სახე მზისკენ მოაბრუნა, მზისპირისკენ მიაბრუნა და ასე შეძლო მისი მართვა. ამ დროს ფილიპემ უთხრა ალექსანდრეს, რომ შენთვის მაკედონია სამართავად ძალიან პატარა არისო და ეს წინასწარმეტყველება ნამდვილად ახდა, იმიტომ რომ სულ ცოტა ხანში ალექსანდრე მართლაც მთელი მსოფლიოს ბრძანებელი გახდება. გამეფდება თუ არა ალექსანდრე მაკედონელი, ბერძნული ქალაქ სახელმწიფოები დაიწყებენ, ესე იგი დაპირისპირებას მის წინააღმდეგ. ალექსანდრე ძალიან მალე მოახერხებს ამ ქალაქ სახელმწიფოების დამორჩილებას და შემდეგ იგი იწყებს საბერძნეთის ყველაზე დიდი მტრის სპარსეთის წინააღმდეგ შეტევას. პირველი დაპირისპირება ალექსანდრესა და სპარსეთს შორის გაიმართება
ლეგენდარული ტროა სიახლოვეს მდინარე გრანიკოსთან ძველი წელთაღრიცხვით 324 წელს. ალექსანდრე მაკედონელმა ჰელესპონტი იგივე დარდანელის სრუტე გადალახა და დაიწყო ლაშქრობა. ამ დროს აქემენიდა და სპარსეთის უკანასკნელი მეფე გახლავთ დარიოს მესამე, რომელსაც ისტორიკოსები ახასიათებენ, როგორც მეტად უყურადღებოდა ლაშქარ პიროვნებას. Და მართლაც ის იყო უკანასკნელი წარმომადგენელი დარიოსი დამარცხდება და გაიქცევა ამ ბრძოლიდან. გრანიკოსთან მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ალექსანდრე აიღებს მცირე აზიის ქალაქებს. მცირე აზიის ქალაქები თვითონ უღებენ სიხარულით კარებს ალექსანდრეს, იმიტომ რომ მათ თავ მობეზრებული ჰქონდათ სპარსელების ბატონობა და ერთ-ერთი ქალაქი, რომელიც მცირე აზიაში, კერძოდ ფრიგიაში აიღო, ეს იყო გორდიასი. გორდიასი არის სახელი თვითონ ამ ქალაქის მეფისა, რომელმაც შექმნა ისტორიაში ცნობილი ლეგენდარული გორდიასის კვანძი. ამ კვანძი ძალიან დახლართული იყო და ეტლი იყო შეკრული და ასეთი წინასწარმეტყველება არსებობდა ორაკულების მიერ, რომ ვინც ამ გორდიასის კვანძს გახსნიდა, ის გახდებოდა მომავალში აზიის ბრძანებელი. და თქვენ სურათზე ძალიან კარგად ხედავთ, რომ ალექსანდრე მაკედონელმა, რა თქმა უნდა, შეეცადა, რომ გაეხსნა ეს კვანძი, მაგრამ ვერაფერი ვერ მოუხერხა. მან ხმალი დაკრა ამ კვანძს და გახსნა და იგი მართლაც გახდება სულ ცოტა ხანში აზიის ბრძანებელი, მაგრამ არა დიპლომატიით, არამედ, რა თქმა უნდა, დამპყრობლული ლაშქრობებით. მეორე ბრძოლა, რომელიც სპარსეთსა და საბერძნეთ შორის და ალექსანდრე მაკედონელ შორის მიმდინარეობდა, ეს იყო ძველი წელთაღრიცხვით 323 წელს ისოსის ბრძოლა. ამ ბრძოლაშიც წააგებს დარიოსი და ეს არის შემთხვევა, როდესაც ალექსანდრე დაატყვევს დარიოსის ოჯახის წევრებს, დედაშვილებს და მეუღლეს, მაგრამ ალექსანდრე ძალიან დიდი პატივით მოექცევა თავისი მტრის ოჯახის წევრებს, რასაც შემდგომ აღნიშნავს კიდევაც დარიოსი. ისოსთან მოპოვებული გამარჯვების შემდეგ ძველი წელთაღრიცხვით 321 წელს ნინევიესთან ახლოს, ეს გახავდა ასურეთის დედაქალაქი, გაიმართება გადამწყვეტი ბრძოლა ალექსანდრე მაკედონელსა და დარიოს შორის. ეს იყო გავგამელას ბრძოლა, რომელიც ეპოქალური ბრძოლის სახელწოდებით არის შესული ისტორიაში. როდესაც დარიოსი ელოდებოდა ალექსანდრეს, ალექსანდრეს ერთ-ერთმა მხედართმთავარმა ურჩია, რომ შეტევა ღამე განეხორციელებინა მტერზე, რაზედაც ალექსანდრემ უპასუხა, რომ მე გამარჯვებას არ ვიპარავო. მისმა ხერხმა და მეთოდმა გაამართლა, იმიტომ რომ დარიოსი მართლაც მთელი ღამის განმავლობაში ელოდებოდა, რომ ალექსანდრე მას თავს დაესხმებოდა სწორედ ღამედ. ამიტომ ჯარის მობილიზება მან მოახდინა მთელი ღამის განმავლობაში და დილით, როდესაც უკვე ალექსანდრე ბრძანება გასცა, რომ შეტევაზე გადასულიყო, სპარსეთის ჯარი უკვე დაღლილი იყო და დაქანცული იყო. ალექსანდრემ, თქვენ ხედავთ ახლა სურათზე, რომ პირველად საბრძოლო ეტლებს უბრძანა, რომ შეტევაზე გადასულიყვენ და ეს საბრძოლო ეტლები მარჯვნივდან და მარცხნიდან ალესილი ცულებით იყო შემოსილი, ჰქონდა გაკეთებული ბორბლებს. თქვენ კარგად ხედავთ ახლა ამას სურათზე და ამ ცულებმა ძალიან წამშივე გამოიყვანა სპარსელების ქვეითი ჯარი მწყობრიდან. დარიოსი, რა თქმა უნდა, დამარცხდა. შემდგომ ბრძოლის მსვლელობისას, როდესაც ალექსანდრე მაკედონელმა დაინახა დარიოსი, გაემართა მის წინააღმდეგ, ესე იგი საბრძოლოდ, მაგრამ დარიოსი ტოვებს ბრძოლის ველს და იგი გარბის. ამ ეპოქალურ ბრძოლაში ალექსანდრემ მოიპოვა ბრწყინვალე გამარჯვება და მართლაც აქემენი, ეს იყო ბრძოლა, როდესაც საერთოდ აქემენია და ირანმა, სპარსეთმა არსებობა შეწყვიტა. თქვენ ახლა ხედავთ, შეგიძლიათ უყუროთ გავგამელას ბრძოლის კადრებს, რაოდენ დიდი სიმამაცე გამოიჩინა თვითონ ალექსანდრე მაკედონელის ჯარმა. გავგამელას ბრძოლის გამარჯვების შემდეგ იგი შედის სპარსეთის დედაქალაქ პერსეპოლისში და ალექსანდრემ პერსეპოლისი გადაწვა. აქ არსებობს ერთი ასეთი გარდამოცემა, რომ როდესაც ხინი გაიმართა გამარჯვების აღსანიშნავად, ალექსანდრე როდესაც შეზარხოს და ქალებისაგან წაკეზებულმა მან ცეცხლი წაუკიდა არქიტექტურულ ისეთ ძეგლს, როგორიც გახავთ პერსეპოლისი, ჩვენ წინა გაკვეთილზე ვილაპარაკეთ ამ ძალიან ლამაზ და მნიშვნელოვან კულტურის მქონე ქალაქზე. მაგრამ როდესაც უკვე შუა ადგილას იყო, ანუ პერსეპოლისი ნახევრად იყო გადამწვარი, ალექსანდრე გონს მოვიდა, მაგრამ საკმაოდ გვიან იყო და ამ საქციელის გამო ალექსანდრეს ისტორიკოსები აკრიტიკებენ და ფიქრობენ, რომ ეს არ იყო მისი მხრიდან სწორი საქციელი. რა თქმა უნდა, მიუხედავად ამისა, შემდგომში ჩვენ დავინახავთ, რომ ალექსანდრე ეზიარა სპარსულ კულტურას, მაგრამ ეს მაინც არ ამართლებს მას. ამ ბრძოლების შემდეგ ალექსანდრე მოიპოვა აზიის მეფის სახელი. ეხლა საინტერესოა, როგორ გარდაიცვლება თვითონ დარიოს მესამე. როდესაც იგი დამარცხდება, ჯერ გაიქცევა მიდიაში, ხოლო შემდეგ კასპიის ზღვისკენ აიღებს გეზ და ჰირკანიაში ეჩავა, მაგრამ სამწუხაროდ ბაქტრიის გამგებელი სატრაპი ბესა, მისი ახლობელი, მას მოკლავს. შუბებით იქნება დარიოსი განგმირული და სასიკვდილო
სარეცელზე როდესაც იქნება და დარიოსი სამწუხარო და ალექსანდრე ვერ მოუსწრებს მას ცოცხალს, მაგრამ როდესაც დაინახავს უკვე მკვდარ მეფეს, ალექსანდრე გადააფარებს თავის შესამოსელს, რაც შეეხება ბესას, ძალიან გაბრაზდება ალექსანდრე და სიკვდილით დასჯის მას. მისი სიკვდილიც იყო ძალიან მწარე, იმიტომ რომ ორ ხევშუა დაკიდა ალექსანდრე მისი სხეული, რის შედეგადაც იგი გაიხრიჩა. ამის შემდეგ დარიოსის ძმა, რომელიც თან ახლდა მეფეს გაქცევისას, ალექსანდრემ თავის ჯარში ჩარიცხა, როგორც მეგობარი, თვითონ მეფის ცხედარი შეამოსინა ძალიან დიდი პატივი და დედამისს გაუგზავნა იმისათვის, რომ საპატიო დაკრძალულიყო. ეს, რა თქმა უნდა, ალექსანდრეს, როგორც მეფის აქციელი იყო ძალიან ამაღელვებელიც და ძალიან დიდიც. სპარსეთის რაჩე ბაქტრიის დამორჩილებას რაც შეეხება, ალექსანდრე ბაქტრიის მეფის ასული როქსანაზე იქორწინა და ასე დაიმორჩილა ეს მხარე. სპარსეთის დაპყრობის შემდეგ ყველაზე დიდი ხანგრძლივი ლაშქრობა, რომელიც ჰქონდა ალექსანდრეს და რთულიც, ეს გახავთ ინდოეთში ლაშქრობა. ბოლო ბრძოლა გამოირჩეოდა განსაკუთრებით იმით, რომ ინდოეთის ჯარში მყოფმა სპილოებმა, თქვენ ხედავთ ახლა სურათზე, გადათელეს მაკედონური ფალანგის ქვეითები. მართალია ჯარისკაცებმა მოახერხეს ისე, რომ ისრებით ჩამოაგდეს მეომრების პილოებიდან და გაიმარჯვეს კიდევაც ამ ბრძოლაში, მაგრამ იმდენად დაღლილები იყვნენ ინდოეთში, არა მარტო ბრძოლით, არამედ ცუდი საკვებით, ინფექციური დაავადებებით, რომ ჯარისკაცებმა უარი უთხეს ალექსანდრეს გაეგრძელებინათ გზა მომავალი ლაშქრობებისათვის. ალექსანდრე მართალია თავიდან გაბრაზდა, მაგრამ შემდეგ დაყაბულდა, ანუ დათანხმდა თავის ჯარის ნებას. მან აღარ გადალახა მდინარე განგა, არამედ დაბრუნდა უკან სპარსელში, კერძოდ სუზაში, და გადაიხადა დიდი ქორწილი, იმიტომ რომ მან იქორწინა დარიოს მესამის ქალიშვილზე და მისმა 10,000-მა მეომარმა იქორწინა სპარსელ ქალებზე. აქვე არის წყარო გვეუბნება, რომ ალექსანდრე შეიმოსა სპარსული შესამოსელი და შემდგომ საყვედურობდნენ ამას, რომ თითქოს ნამეტანი ყურადღება მიაქცია ალექსანდრემ სპარსულ კულტურას, მაგრამ ჩვენ მომავალში ამას დავინახავთ, რომ ესე არისო. ინდოეთში ძველი წელთაღრიცხვით 323 წელს ალექსანდრემ თავისი იმპერიის დედაქალაქად გამოაცხადა ბაბილონი, რომელიც აიღო ეს კულტურის, მსოფლიო კულტურის ცენტრი ძალიან უბრძოლებლად. ალექსანდრემ დაიმორჩილა სირია, ფინიკია, პალესტინა, ასევე იერუსალიმი და მისი იმპერია გადაჭიმული იყო ადრიატიკის ზღვიდან ვიდრე ინდოეთამდე. სამწუხაროდ ალექსანდრემ ვერ მოასწრო ამ იმპერიის მართვა, იმიტომ რომ ძველი წელთაღრიცხვით 323 წელს საკმაოდ ახალგაზრდა გარდაიცვალა ბაბილონში სრულიად მოულოდნელ ვითარებაში. ერთ-ერთი ვერსიით იგი მალარიით, ანუ ციებ-ცხელებით გარდაიცვალა. მისი გვამი, მისმა მეგობარმა პტოლემაიოსმა, შემდგომში ეგვიპტის მეფემ, ეგვიპტეში წაასვენა მისი გვამი. არსებობს გარდამოცემა, რომ 100 წლის შემდეგ რომის იმპერატორი კარაკალა მოინახულებს ალექსანდრე მაკედონელის მუმიას, მაგრამ სამწუხაროდ შემდგომ არავინ არ იცის, სად იყო და სად არის ალექსანდრე მაკედონელის გვამი. რაც შეეხება თვითონ ალექსანდრეს, თუ როგორი პიროვნება იყო, აუცილებლად მინდა გითხრათ, წეღან გითხარით, რომ არისტოტელი იყო მისი მოძღვარი, რომელიც გამორჩეულად უყვარდა, მაგრამ ბოლო დრო ძალიან დაიძაბა ურთიერთობა ალექსანდრესა და არისტოტელეს შორის. ალექსანდრე გაუნაწყენდა თავის მასწავლებელს იმის გამო, რომ მან მოინდომა თავისი ფილოსოფიური ნაშრომების წიგნად გამოცემა, მაგრამ მიუხედავად გაციებული ურთიერთობისა, რაც მას შორის არსებობა, ალექსანდრე ყოველთვის ზრუნავდა თავის მოძღვარზე. როდესაც იგი აღმოსავლეთში იმყოფებოდა, 50 ტალანტი ოქრო გაუგზავნა, რაც დღევანდელი კურსით ნიშნავს 20 მილიონ დოლარს. გარდა ამისა, თვითონ ალექსანდრეს ბიოგრაფია, პლუტარქე თავის პარალელურ ბიოგრაფიაში საინტერესოა, თუ რას წერს ალექსანდრე მაკედონელთან, იმიტომ რომ აქ ჩანს მისი პიროვნული თვისებები და მე მინდა აუცილებლად წავიკითხოთ ეს წყარო. ნაწყვეტი პლუტარქეს პარალელური ბიოგრაფიებიდან. როცა ალექსანდრე მაკედონიის მეფე ელინთა ლაშქრის მხედართავრად გამოაცხადეს, ფილოსოფოსები და მოღვაწენი მოწიწებით ულოცავდნენ მას სარდლობას. ერთადერთმა ფილოსოფოსმა დიოგენემ არისურვა ხლებოდა მას. მაშინ ალექსანდრე თავად ეწვია დიოგენეს, რომელიც სახლის კედელთან მიწოლილიყო და მზეზეთმებოდა. ალექსანდრე თავაზიანად მიესალმა და კითხა, ხომ არაფერი გჭირდებაო? დიოგენემ უპასუხა: ცოტა იქით გაიწიე მზესნუმი ფარაო. ამ სიტყვებზე ალექსანდრეს მხლებლებმა სიცილი დაიწყეს. ალექსანდრემ კითხვა: ალექსანდრე რომ არ ვიყო, დიოგენობას ვისურვებდიო? მე ვფიქრობ, რომ ალექსანდრე იყო ძალიან შემწყნარებელი, ძალიან ტოლერანტი მეფე და ისტორიაში ის მართლაც იყო მსოფლიო დონის პოლიტიკოსი. დავალება, რომელიც მე მინდა მოგცეთ, არის შემდეგი: მე მინდა, რომ თქვენ იყოთ ისტორიკოსები, რომლებიც შეაფასებთ ალექსანდრე მაკედონელს როგორც პოლიტიკურ მოღვაწეს, ასევე მის პიროვნებას, იმიტომ რომ ის ნამდვილად დიდი იყო მთელ მსოფლიო ისტორიაში. აქ დავამთავრებ საუბარს. მართალია ძნელია დავამთავროთ ალექსანდრეზე საუბარი, მაგრამ დავამთავრებ საუბარს. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. მომავალ შეხვედრამდე.